მოგესალმებით Facebook, Tele და YouTube მაყურებელო, ეს არის კრიპტო ბაზარი, ერთადერთი ქართული გადაცემა კრიპტოზე. ჩვენ გავდივართ გირჩი TV-ს ეთერში ყოველ სამუშაო დღეს 12 საათსა არა და ცოტა მერე. მოკლედ ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენ საინტერესო სტუმრებთან ერთად კრიპტოზე და განვიხილავთ, ასე ვთქვათ, მის მომავალს. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორი არის კრიპტალი, მარტივი, სწრაფი და უსაფრთხო, ასე ვთქვათ, ქართული და უკვე საერთაშორისო ბირჟა, სადაც შეგიძლიათ მოკლედ ლარში შეისყიდოთ თქვენთვის სასურველი კრიპტოვალუტა, ემატება ახალ-ახალი კრიპტოები, იქვე იყო ვინც ადევნებთ მათ YouTube channels მატიკის საინტერესო გათამაშება და მოკლედ არ მოიწყებთ, ასევე აქვთ თავინეთ Facebook ჯგუფიც და იქაც იდება საინტერესო airdrop-ები. დღეს კი საინტერესო სტუმრით დავიწყებთ თქვენთვის უკვე ნაცნობი სტუმარი გვეყოლება გადაცემაში. ლევან, როგორ ხარ? სალამი, მადლობა. მოკლედ ლევანმა, როგორც წინა გადაცემიდან იცით უკვე, რაღაცა სიახლეებზე უნდა ვისაუბროთ ლევანთან ერთად, ჩვენ საყვარელ NFT პროექტებზეც და ზოგადად მოკლედ რაღაცა ესე, როგორ მიდის, ასე ვთქვათ, ქართული ბაზარი NFT-ების კუთხით და ზოგადად ვიღაცებთან როცა მქონია საუბარი, ხო, რომ რაღაცა ეს NFT ჯერ ვერს გაუგიათ ეს ერთი, რომ გაიგებენ, მერე აქ კი მარა ეს როგორ ხდება და სიტყვაზე რამდენად მომგებიანია, ხო, აქცენტი ძირითადად ამაზე არის ხოლმე და არა იმაზე, რომ აი რაღაცა შენს მიერ ატვირთული იქ სამოდამოდ შენია და ხელწერა არის, რომ რაღაცა უნიკალურია და შენ გეკუთვნის და კოინია. მოკლედ ამაზე ზოგადად ვისაუბროთ და როგორც წინა გადაცემიდან იცით მოკლედ ლევანთან საუბრისას, ასე ვთქვათ, რაღაცა საინტერესო ინიციატივაც გვაქვს და ეს ინიციატივაც კი არა და უკვე ჩაშრებულია ეს პროექტი, ხო? და ესეც რო ესე გავიმეოროთ, რომ სიტყვაზე აი სხვები ვინც გიყურებთ რაღაცა კომპანია თუ გაქვთ ან თუ რამოდენმე ადამიანთან გაქვთ, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი ხელფასობრივი ხელშეკრულება, მოკლედ იქნება დაინტერესოთ კრიპტოთი და აგრეთვე საინტერესო ამბავსაც გვეტყვის ლევანი, მოკლედ. სიამოვნებით. გამარჯობა კიდევ ერთხელ. ხო, პირველი ამბით რა დავიწყოთ, ანუ პირველ გადაცემაში რა ვისაუბრეთ, ხო, მოკლედ ესეთი რეზიუმე რო გავაკეთოთ, იყო ის, რომ ამ საპენსიო ფონდით განაწყენებულებმა და იმითი როგორ წარიმართა ეს ყველაფერი, გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს თანამშრომლებისთვის, ჩვენი თანამშრომლებისთვის გაგვეზარდა ხელფასი 2%-ით, ანუ იგივე 2%-ით, რაც საპენსიო გადავწყვიტა, რომ წაეღო თვითნებურად. და აღმოჩნდა, შეგვეტანა ეს თანხა კრიპტო ვალუტაში, ბიტკოინი ავირჩიეთ, იმიტომ რომ ბიტკოინი ესეთ ყველასთვის ნაცნობია და ყველაზე ნაკლები, ყველაზე ძველი და ყველაზე მყარი არის, ასე ვთქვათ. და ხო, და უბრალოდ საფულეები გაუხსენით, კრიპტო საფულეები და ნუ ჩაურიცხეთ ეს, ურიცხავთ ყოველთვე მათი ხელფასის ან შესაბამის პროცენტს. და ხო, ნუ იდეა ისაა, რომ ესე უბიძგოთ ზრდილობიანად ყველას და მივახედოთ, რომ ხო რამდენად უფრო მყარი და რამდენად უფრო მოკლედ ეს იზრდება და ის მცირდება რა მარტივად რო ვთქვათ და ნუ რაც უფრო მეტი დრო გავა, მით გასაგები გახდება, რომ სისწორე, ხო, ამ ჩვენი გადაწყვეტლების და ხო, კიდევ ერთხელ კომპანიებსაც გთხოვთ, რომ ჩაეძიოთ ამ ამბავს და უბრალოდ თქვენით გაარკვიოთ, დარწმუნდეთ, რომ კარგია და სწორი არის და ხო, რაღაცნაირად რომ გადავაზღვიოთ ეს მხოლოდ საქართველოს ქართულ ეკონომიკაზე არ ვიყოთ ჩამოკიდებული მარტივად რომ ვთქვათ. ხო, ეგ იყო ის სამბავი, რაზეც პირველ გადაცემაში ვიყავი და ხო, დღეს ვართ უკვე NFT-ზე სასაუბროთ. ჩვენი საკუთარი NFT პროექტი ჩაუშვით და ხო, ალბათ მაგაზე ვისაუბროთ. რა შეიძლება ალბათ თავიდან რამდენიმე წუთით უბრალოდ NFT-ზე ვისაუბროთ, რატო აგვიტაცა ესე და რატო არ დახვრთვანებული ამითი და ხო, და შემდეგ კონკრეტულად პროექტი. კი, აი ზოგადად სიტყვაზე, აი იდეა როგორ მოვიდა ეს, ასე ვთქვათ, NFT-ში ჩართვის და აი ზოგადად თქვენ NFT-ს როგორ უყურებთ და აი კონცეპტუალურად ესე რომ ვითხრათ კონკრეტულად. კი ბატონო, ხო, ანუ იდეა მოვიდა, ანუ პირველად როცა გავიგეთ NFT დაახლოებით წლის დასაწყისში გააქტიურდა, ხო, ანუ ეს ბიფუმა რომ 79 მილიონად დოლარად გაყიდა ეს თავისი კოლაჟის ნამუშევრების და ნუ ხო, ნუ ისეთი
ჰედლაინური ამბავი იყო და ყველა ფერი მოერბინა და თავიდან რაღაცნაირად ყველას ერთი შეთავაზება და ჩანს ჩვენს რა რომ აი სურათებს ყიდიან მილიონებად და ნუ შეგვიძლია რომ right click it და შევინახოთ უბრალოდ და რატომა გადაიხადო რა მაგრამ ბევრად უფრო მეტი რაღაცა არის თავისი არსით ანუ როგორც კი ჩაწდები იდეას ანუ მართლა მგონია რომ ინტერნეტის ნიშნულობის რაღაცა ახალი დაიწყო და რაც უფრო დრო გავა თქვა 5 წელი და ჩაწერდაში დღე არ გავა რომ ჩვენ მაგის შეზღებ არ გავიგოთ აი რა ვიცი როგორც სოციალური მედია როგორც არსა დაგარწავა ხო აი მიუხედავად იმისა შეიძლება კონკრეტული თქვა Facebook-ი არც არსებობდეს მაშინ მაგრამ თვითონ ეგ იდეა რომ არსა დაგარწავა ამ ურთიერთობის ზუსტად მაგ მასშტაბის რაღაც არის და რა განსაკუთრებით ციფრულ არტისტებს ანუ დაგაინტერესებს და უნდა შეხვიდეთ აუცილებლად და არს ჩაწდეთ რაც თავარია და რაც ფოტოების და JPEG-ების მარჯვენა ხილაკით შენახვამდე არ დადის რა ნამდვილად და ხო თავისი არსით რაც არის NFT არის ციფრულ სამყაროში მფლობელობის სერტიფიკატი ანუ ციფრული აქტივის ან ციფრული რაიმის მე არის ციფრული რაიმის რასაც აგვიღირებულება მისი მფლობელობის დამადასტურებელი სერტიფიკატი და ეგ იდეაში ეგ ცვლის ყველაფერს აქამდე რაც იყო ციფრული საკუთრების იდეა და საერთოდ ახალი თამაში იწყება რა მაგ გაგებით ანუ არც მარტივად პირობითად ირაკლი ჩარკვიანი რომ ყოფილიყო ცოცხალი და ის შენ ზღვას გავხარ შეიძლება რომ გაყიდოს ხო იმიტომ რომ ისი არის და ამას აგირებულება და ნებისმიერი რაღაცა რასაც აგირებულება შეიძლება რომ დაედოს კონკრეტული ფასი და შეიძლება კონკრეტულ ადამიანს ეკუთვნოდეს და ხო და ი ყველაფერი ის რაც ამის უკან დგას შემდეგ ანუ პირდაპირი კავშირი აქვს არტისტს შემოქმედს მის შემოქმედების დამფასებელთან და მომხარებლებთან მუსიკოსებს აქვს პირდაპირ კავშირი, ანუ უბრალოდ სტატიკურ ფაილს კი არ ყიდიან, თქვა სურათს, არამედ მუდმივი ურთი კონტრაქტს ყიდი შენს მომხარებელთან და არ შეიძლება თქვა წერალი თუ ხარ, შეიძლება ციგნი გამოუშვა და გამოუშვა NFT და რაც გულისხმობს, პირობითად თქვენში ერთხელ კითხვა პასუხსაც Q&A-ს ამ წერალთან და ანუ ესეთი ongoing მუდმივი ურთიერთობა და პირდაპირ უშუალო კავშირი გაქვს შენს აუდიტორიასთან. კი, და რაც ვნახე მე, რასაც გადავაწყდი ხომ კომიქსებზე ციხვა საუბარი, კომიქსებიც ასე ვთქვათ გამოუშვეს ვიღაცებმა და ამას NFT-ის სახითაც ყიდდნენ. და ზოგადად იდეა რაც არის, რომ აი ის უნიკალური სიტყვაზე კოინი იქნება თქვენი ასე ვთქვათ შექმნილი და ამინტული ასე ვთქვათ ნაწარმოების სახით და ის კოინი ასე ვთქვათ როგორც ჩვენ არ გვაინტერესებს დაუშვათ და პირობითად 1 დოლარი აქეთ მიჭერავს და 1 დოლარი აქეთ, ხო? ამას გადავცვლით ჩვეულებრივ მე და შენ და პრობლემა არ იქნება, მაგრამ 1 NFT აქეთ რომ მიჭერავს და მეორე NFT აქეთ, ამას უკვე ისე ვერ გადავცვლით, რადგან ვიტყვით, რომ აი იმას ცოტა სხვა აღირებულება აქვს, აი დაახლოებით ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, კოინია და რაცა ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ძირითადი ესე ვთქვათ მოპოვება და ბუმი არის ჯერჯერობით თამაშები, ხო, რასაც ხედავთ თუმცა ზაქსი და ასე ვთქვათ ესეთი მსგავსი ინდუსტრია, თუმცა ასე ვთქვათ ეს კარები ნელ-ნელა იხსნება და ეგრეთ საინტერესო იდეები ვისაც აქვს დაუშვათ და რაღაცა შეიძლება უფრო განავითაროს. ახლა ჩვენ მაგალითად ფიქრობთ რომ რაღაცა ჩვენი კურსის ბოლოს რო დავასრულებთ ასე ვთქვათ სერტიფიკატები ესე დავმინტოთ და ეს სერტიფიკატები ესე ვაჩუქოთ თავიან საფულებზე, ხო, და ესე ფურცლით. აი ბევრი ესე თუნდაც ესეთი ელემენტარული ახლა რაც ვქვი და უფრო დიდი იდეები სიტყვაზე თან გიდასტურებს იმას რომ ეს კონკრეტულად შენია, ვიცით როდის შეიქმნა და ვიცით დაუშვა და რომელი საფულე იყო საწყისში, სად გადავიდა და სხვათა შორის ხელოვანებს მინდა უთხრა რომ ლევანმა თქვა, დაუშვა და შეგიძლიათ მიუთითოთ რომ პირობითად ლევანმა რაღაცა
ნახატი, ასე ვთქვათ, ატვირთა და მე ეს ნახატი ვიყიდე, შემდგომ ვიღაცას მიყიდე, რაღაცა პროცენტს მიუთითებთ და ასე თქვაზე ლევანთან გადავა, ეს კონკრეტული პროცენტი იქ შეიძლება სხვა საფულეც მიუთითოთ და აი ახლა უშუალოდ მინდა გადავიდე მოკლედ ეკრანზეც გამოჩნდება და ლევანიც პარალელურად ისაუბრებს ამ საინტერესო პროექტზე, რასაც გადავხედე, ასე ვთქვათ, ამ გადაცემა დაიწყება. ხო, ხო, ეს არის ჩვენი პროექტი, ჩვენი NFT რაც ჩაუშვით და ალბათ ორი წუთიან ესე შესავალს გავაკეთებ. ანუ ორი სახის პროექტები არის იდეაში ეხლა წამოს, რაც ესეთი მუსირებს ყველაზე მეტად. ანუ პირველი არის ვიზუალზე დაფუძნებული, ანუ უმეტესობა 98% ალბათ რაც არის NFT სივრცეში ეხლა არის ის, რომ ვიღაცა არტისტი ან შემოქმედი ქმნის რაღაცას, ან პროექტის ავტორი ქმნის ვიზუალსაც, ყველაფერს კონკრეტულს და ესეთ გამზადებულს აწვდის მომხარებელს, ხო? ანუ არის CryptoPunks-ი და ყველაფერი ის, რაც ნუ ძირითადად რითიც ვიცით, ხო, NFT და ანუ ეუბნება, რომ აგერ აი ეს არის ვიზუალი, ეს არის წესები, ეს არის ფასი და ნუ აგერ თქვენ და ითამაშეთ. და რაღაცა მეორე ბევრად საინტერესო ესეთი განშტოება შევამჩნიეთ და რაღაც მაგას გავყვეთ ინტუიტიურად და ეს არის მეტადატა, ანუ პირველი იყო Loot Project-ი, ესეთი ძალიან საინტერესო პროექტი იყო, რომ უბრალოდ გაი რამდენიმე ათასი, რაღაც 8898 ცალი შავი ფონი არის და თეთრი 8 სტრიქონი წერია, მეტი არაფერი, ანუ ეს თამაშების სამყაროდან არის, ეს Magic MMORPG რაც არის, ხო, და ნუ იდეა ისაა, რომ მეომარს თქვათ, რაც აღჭურვილობა ექნებოდა, ხო, თქვათ ასეთი და ესეთი ქუდი, თქვათ ასეთი რკინის ხმალი, შინ-მაშინ იყოს ხმალი, ნუ კომპონენტები მოთამაშეს და უბრალოდ უბრალოდ სხვადასხვა სიძლიერე და სხვადასხვა უნიკალურობა. ასე წერილი იყოს თითქოსე აბჯარი რაღაცა. კი, კი, ასეთი აბჯარი და ასეთი ხმალი. და მთელი არც იმაშია, რომ ანუ მე კი არ გაწვდი უკვე თამაშის წესებს, რაც გასაღებს გაწვდი, აი თქვენ გასაღები და ამის გარშემო რაც გინდათ სხვა გააკეთონ შენობა, რომელსაც ეს გასაღები გააღებს. პროექტები და ანუ ეს გასაღები შეინახე და უკვე იქ რომ რასაც მოიპოვებ, შეგიძლიათ რომ იმით ის გაყიდოთ, ის გაცვალოთ და ის იქნება უკვე შედეგი რა და ეს თქვენი რაღაც თქვენი გასაღები არის რა მარტივად. და ხო, და მგონია რომ ეგ ბევრად საინტერესო არის და ისეთია რა, სტატიკური არა, დროში გაყინული არა და ბევრად ესეთი ტაიმლეს არის რა, იმიტომ რომ ნებისმიერ თამაში, თქვა თურკინის ანუ ჯადოსნური ხმალი უფრო ძლიერია ვიდრე იმის ფოლადის ხმალი, ხო, ჩოლობები და ანუ ყველასთვის გასაგები არის რა რაღაცნაირად და ნუ თუ პირატესობა გაქვს ამ კონკრეტული შენ უფრო ძლიერი NFT გიჭირავს, ყველგან ასე გძლდება ნებისმიერ პროექტში. და ხო, მაგ სახით გავაკეთეთ, ზუსტად მაგ პრინციპით გავაკეთეთ ჩვენი თამაში. ისევ ეკრანზე და ავხსნათ ერთი კითხვა მაგ ესე უცებდა ამბობდა. ის 100-ი ცალი იქნება თუ კიდევ დაემატა. არა, 100-ი არის ეს რაოდენობა, რაც აქამდე შეიძინეს უკვე რა იდეაში არის ბევრად მეტი, 8898 არის სწორედ, ანუ იგივე რაოდენობა არის. და იდეა რა არის, ანუ კარტები ავირჩიეთ, რადგან თან თავის არსით ეს არის კარტის თამაში, ხო? ანუ ზუსტად იგივე პრინციპით, რაც ეს ლუთი არის, აქაც ავდექით უბრალოდ რიცხვები, ანუ თქვა ის ლუთი არის კონკრეტულად შეზღუდული რაღაცა თამაში, ანუ ფენტეზი თამაშზე, ხო? და ბევრად უნიკალური და ესეთ უნივერსალური არის რიცხვები, ხო, ბუნებრივია, რაც ისე აქ ოდენობაში სიტყვაზე ეს ავტომატურად აგენერირებს და მინტის დროს შემთხვევით მინტის დროს დირიგებს, ანუ არავინ არ იცის რა იქნება, რაც მანამდე არი და მინტული შეხვდება. არა, ეგ შეგვიძლია არ დავაწესეთ, იმიტომ რომ ეგეც NFT სამყაროში, ხო, ოდენობაში დაასრულებს. კი, ჯამში არის 8898 ცალი და ზუსტად ის, ანუ არიცი რა დაგირიგდება რა მარტივად იმ თან რაც არის უფასო არის აბსოლუტურად რა, ჩვენ არც ერთი ცენტი არ გჭება და თვითონ იდეა ისაა, რომ ეკოსისტემა შეიქმნას და ამ ეკოსისტემაზე შემდეგ უკვე დაიწყოთ რაღაცების დაშენება რა, ანუ ესეთი მიდგომა გადავწყვეტე და ამიტომ ესეთია რა, ეხა პირველი კითხვა რაც იქნება, ხო, ეხა გაიგებდა ხალხი სიტყვაზე, აი როგორ შევდივართ და როგორ დავშვათ და ვიღებთ აი ამ კარტს, ხო, ოფენსიდან ხდება ეს ოპერირება თუ რამე საიტზე გადავდივართ? არა, საიტი არის ჩვენი dec.io, რომელიც ალბათ
ანუ იგივე სახელი წერტილი არის მისამართი და ხო აჰა შენიერე უკვე ხოს მეტამასკის ახოლეს ხო ანუ და სადაც ისე უფრო დეტალურად რომ ვისაუბრო თქვათ უბრალოდ არ მინდა რომ რაც კარტთან იყოს ასოცირებული რა მაგრამ თავარი პრინციპი რა არის ანუ კარტი ნუ რაც ყველასთვის ნაცნობი და ესეთი უნივერსალური ტიპი არის რა და იდეალურად ერგება თამაშები ნებისმიერ თამაში შეგიძლია დამეპო ანუ მიაბა ნებისმიერი ფუნქცია რა პირობითად გვაქვს 4 რანგი ხო ანუ მასტები ასე თქვათ ანუ იერარქია გვაქვს რა ვთქვათ 2-დან 2-ამდე და ესე 13 აქსისაც მოერგება ახალ ციკლზე 6 არ არის მარა დაუშვა და რაღაცა გულის კლასი გვაქვს ცალკე გულის კლასის ქვეშ რაღაცას მოვიაზრებთ პირობითად ეს უკვე ტულსი და რაღაცა ნახატიანი ისინი ასე გულის კლასი შეიძლება იყოს ადამიანები მარტივად ყვავების კლასი შეიძლება იყოს რაღაც ელფები თუ Lord of the Rings-ის თამაშის სტილში დაწერს უკაც რაღაცას და 5 მებზოლი ყავს ხო ანუ ადამიანი თუ ვთქვათ მეფე არის ანუ კინგი არის მეფე პირობითად ანუ შენ თავად ირჩევ რა ამ იერარქია შენ თავად ისაბამებს აბსოლუტურად კონცეფტს მოერგება ეხა ცოტა ჩაჯდა ასე ვთქვათ კონემ კი და გაქვს ხარეები წითელი და შავი ნუ შეიძლება რა ვთქვათ წითლის ხარეს განსაზღვრა ადამიანი შავი და შენ წარმოიდგინე აი აქ ახლა მე რასაც ხედავუცებ სუგულები თუ არის რომელიღაცა წყობაში ან სუწითლები ის ხო საერთოდ ის იქნება რაცა. კი ბატონო, და რასაც თავად მასტებსაც აქვს სხვადასხვა ალბათობა, ანუ აგური არის ყველაზე ხშირი და ყავი არის ყველაზე იშვიათი. შესაბამისად პირობითად თუ კალათბურთის გუნდზე ვსაუბრობ, ხო, ანუ 5-კაციანი მეც ყავს და შენს და პირობითად თუ პირველი პოზიცია არის თავდამსხმელი და ამ თავდამსხმელი თუ ყავი არის, ანუ ესეთი მაიკლ ჯორდანი თავდამსხმელია და თუ აგური არის ну, ისეთი არ მინდა ახლა ცუდი კალათბურთელის გვარი თქვა, მაგრამ ხო, ნაკლებად ჯორდანი კალათბურთელი რა და ხო, მოგეთ გასაღები მივეცით ესე პირადი უნიკალური პირადი ნომერივით არის, რომელიცაც ისაკუთრება, შემდეგ უკვე პროექტები არიან მოტივირებული, რომ უკვე ყავთ გამზადებული პუბლიკა, ასე თქვა, თავისი თამაშები. ეს შე რა კონცეფციაც საუბრობ, ხო? საბოლოო ჯამში მანამდეც მივდივართ, ასე ვთქვა, რომ უკვე платформа იქნება, უკვე ბაზა იქნება და დაუშვა და რაღაცა თამაში შეესთავაზებ, რა თქვენ კარტებით და თქვენი კომბინაციით დათით თუ შემოხვალ, დაუშვა და შეძლებთ ესე ჩვენ გმირებზე თამაში. ძალიან საინტერესოა, ეხა ნელ-ნელა ასე ვთქვათ, მაინც დრო უნდა ამის იმას გადააზრებას და მოკლედ რო იმას ვქნათ, მართლა სერიოზული რაღაცა არის და შიგნით პრინციპში 100 საათი უკვე ძალიან რამდენი ხანია შეიძლება პროექტი? ну რამდენიმე დღის წინ დავი ჩავეშვით 20 დეკემბერს მაგრამ ისეთი silence lunch-ი ქონდა რა თქვა არანაირი მარკეტინგი და ესეთი უბრალოდ გავუშვით და ეხლა ნელ-ნელა ავგრებთ ანუ იდეა ისაა რომ თქვა Discord-ში და ამ ჯგუფებში მოვიწვიოთ თამაშის თეორიის მოყვარული ხალხი ანუ იმათ დაურიგდეს და იმათ დაურეკლამოთ და შემდეგ ერთად მოვიფიქროთ კონცეფციები რაც შეიძლება რომ რეები შეიძლება რომ აეგოს ხო ანუ უამრავი მიმართულება არა ანუ უი ბოდიში ჯოკერიც ყავს ხო და ხო არის ჯოკერი ესეთი სუპერ იშვიათი ხო ანუ ყველაზე იშვიათი რომელიც ხო კი ანუ ნუ ჯოკერია დაახლოებით 0.05% ალბათობა მაგის ანუ ჯამში სულ ალბათ 20 კარტი იქნება რომელსაც ჯოკერი ეყოლება და ნუ ეგ ნუ ესეთი მენდური და ჯოკრიანი უთებნა ხო მე მგონია არ დამინტულა ჯერ ჯოკერი ჩვენ და რაღაც შემშურდება, იმიტომ რომ მე თავადაც ზუსტად ისევე მეც მინტავ და მე თავად ვიმინდა ასე რომ გადაცემამდე ესე საუბრობთ აი მომავლის იმაზე და აი მართლა რაღაცა მე როგორ ვუყურებ ახლა ესეთ პროექტებს ზოგადად რომ აი ჩათვალე რომ რაღაცა მიწაზე ხარ და რაღაცა ფხის ნერვს გავ და თავიდან პატარა არის და დრო როგადის აი სწორედ იმ პროექტს გავს სიტყვაზე ჩემი აზრით რა თქმა უნდა რომ აი გაიზრდება და პლუს კიდე ხე რო გაიზრდება ტოტები აქვს ბევრი ხო აი ბევრი ასაკანი აქვს ასე ვქოთ და ძალიან საინტერესოა
აი ის თავიდან ვერ მიხვდი მეთქი რაღაცა კარტებზეა საუბარი, სანამ ახსნიდი და ეს უკვე ასე ვთქვათ ფევრნაირი კომბინაცია მოდის თავში ახლა, თუმდაც რაღაცა ცნობილი თამაშები და შეიძლება კიდევ ისეთი თამაშები შეიქმნას, რომელსაც სიტყვაზე ეს კონცეფცია ძალიან კარგად გამოადგება, ან დაუშვა და რაღაცა მეტავერსში პირობითა და ეს რაღაცა მეტავერსი არის აქცენტი დიაში რა და ხო მეტავერსიც ძალიან ესეთი დიდი და რაღაცა ინტერესო რაღაცა იწება ხო ანუ Facebook-მაც Meta გადაირქვა და ანუ ყველა დიდი კომპანია შედის და ხო ესეთი შევეცადეთ რომ ესეთი პროექტი ყოფილიყო რაც თავად პუბლიკა გადაწყვეტს რა ღირებულება შეიძლება რომ ისწრეს და ხო ესეთი დროში განგზობადი იქნება რა და ჩვენ ძალიან გაინტერესებს გამოყენების კუთხით სადაც ახლა არავის არ მინდა ასე ვთქვათ არავის პროექტი არ მინდა დავაკნინო მაგრამ ნუ იდეა კონცეპტუალურად კი ის რაღაცა კარგებას მაგრამ სადაც ქვეებს პირობითად ქვეების NFT-ები რაც იყო ამდენი წახნაგი არ ქონია ხო ასე ვთქვათ როკების ცნობილი NFT-ები რაც ამდენი წახნაგური არ ყოფილა იქ რაღაცა მე მგონი ფერები იყო მარტო სხვაობა და ფორმატ ვარცხები ერთი და იგივე იყო და აქ სიტყვაზე შეგიძლიათ პირობითად აი ამ ექვს კომპინაციიდან კონკრეტული რა ანუ ელემენტი როგორ არის იცი შეიძლება დავუშვათ თამაში ან კონცეფტი იმდენად მარტივი იყოს მხოლოდ წითელზე და შავზე იყოს აგებული მიხვდი ანუ ამის საშუალებასაც აძლევ მე შეიძლება კონცეფტი იმდენად რთული იყოს რომ პირობითად რაღაცა ტიპებზე იყოს აგებული ну может это пирог этот шелмор вай джейран тамашис стонемде дажდეს ორი ორი карты ერთმანეთ შეეჯიბროს მაგრამ შეიძლება რომ პირობითად აი крипто кирис ან ბრიდინგი და генетиკური генетიკაზე რაც არის ხო თქვა დამოკიდებული ორი карты შობელი картиდან იღებ NFT-დან ახალს ხო და აქ ამ შემთხვევაში რაც მათემატიკურად ზუსტი გენეტიკა შეგილია გენეტიკური შთამომავლობა ასე თქვა შეიძლება მიიღო და კოდის ფრიდან კომბინაციის ფრივ არ ვიცი ხო მაგრამ ბრიდინგთან დაკავშირებით მე რო ვინც მშავთ ამ პროექტზე უბრალოდ ბრიდინგთან დაკავშირებით ის არის გასათვალისწინებელი ხა აქსისში უხსნიდი ვიღაცებს ადრე რომ დომინანტური გენი რაც თქმა უნდა რაც ჩანს თვითონ კარტზე ეს არის და უკვე რეცესიულების კომბინაცია როგორ იქნება სიმართლე გითხრა არ ვიცი საბოლოო ჯამში შეჯვარების მერე ხდება ანუ პირობითად ეს ერთი კარტი ავიღოთ და მეორე კარტი ხო და დავშვა და პირველი ხაზის ეს რა ქვია მაჩვენებელია ჯოკერი დავშვა და მეორე ხაზის ერთიანი გული ხო პირობითად შევაჯვარეთ და მივიღეთ ერთიანი გული მაგრამ გენეტიკაში იმას რო დაგროვდება მე გამრავლება დომინანტი გენი ასე ვთქვათ ექნება ერთიანი გული მაგრამ სადღაც უკან ჯოკერი ეყოლება მოკლედ ესენიც ასე ვთქვათ იმედია კი ანუ იცით რა ზუსტად ახან ვიცით რომ პირობითად ყვავი ალბათობა არის 8.5 ჯერ ნაკლები ვიდრე აგურის ხო შესაბამისად 8.5 ჯერ უფრო უნიკალური გენი არის რა ეს და 8-7-დან პირობითად 7 აგური იქნება და ერთი ყვავი როგორც ამ შემთხვევაში მათემატიკურად ზუსტად ეგრე იქნება და ხო და ხო რაღაცა ფერათ უფრო ესეთი რიცხვების მოყოლულები ვართ და შესაბამისად ეცადეთ რომ ესე მათემატიკურად ზუსტი ყოფილიყო ეს ყველაფერი ანუ ალბათობაც რომ სწორი ფუნდამენტი ყოფილიყო რომელი შემდეგ ფსიქოსოფიისაც ადვილი ყოფილიყო. აქსამე ფუარწერია საიწერო დაუშვა და ყველაზე ასე ვთქვათ იშვიათი პროცენტობით არის ჯოკერი და კი. კი, white paper-ი არის მან აი Medium-ის არტიკლი არის. ოკეი, Medium-ის არტიკლზე გადავალთ. კი ბატონო, და მან არის ზუსტად ჩამოწერილი სადა ქვით ანუ ეს გრაფა არის გამოჩნდება გრაფიკი. აი ეს ეს ხო? ეს არის დაიმონდი და აი ეს არის გამოჩნდება ხო? აი ეს არის ზუსტად განაწილება, ან ბოლოში ყავს ჯოკერი ერთი ჯოკერია. ხო, აი ესეთა ჯამურად რამდენს 20 და 21 იქნება საშუალოდ თელამ 10000-ს გარჩე 21 წითელი ჯოკერი იქნება 20 შავი და ჯოკერი ამ შემთხვევაში ნიშნავს რაღაცა უნიკალურ წარმომადგენელს იმ თამაში რა ანუ აქსიში ხაპირობითად რო ვთქვათ ვინც აქსის თამაშობს ზოგადად ასე ვთქვათ დასაბამის კარტები კიდე სხვა არის და დასაბამის აქსები 3 მილიონადაც იდეთ ხო კი ზუსტად და ხო თან ინტუიტიურად ადვილებ და ყველა მიცის რო ვთქვათ ტუზი უფრო ძლიერია ვიდრე
დამა და ის ვიდრე ვალეტი. ხო, რაღაცა ეგეთი. კი, ზუსტად რა და მაგიტომ ერთშია ზუსტად კარტები რა, რომ ადვილი კომუნიკაცია უფრო ადვილი არის. რა ზედვე აწერია, უყურებ და ხვდები რომელი ჯობია რომელს რა და უფრო ადვილი არის განსაზღვრა ამ ყველაფრის მე. ნამდვილად სერიოზული ასე ვთქვათ ის არის. მეც ახლა ბოლომდე არ ვიცოდი და თქვენთან ერთად საბოლოო ჯამში გავიგე მოკლედ. რა გასახანი ძალიან დიდი აქვს და მე ვთვლი რომ ყველაზე სწორი გათვლა არის და ასე ვთქვათ ვისაც უნდა ზოგადად ამ სამყაროს შემობიჯება თუნდაც საწყისებიდან ნახავს რომ აი ესე დატებზე იწყობა ის რთული თამაშები დაუშვოთ და როგორც არის აქსი იქ რას რა განაპირობებს ხო აქ ჩავთვალეთ რომ და აქსის ან მსგავსი თამაშის ჩონჩხი ჩანს ხო ჩვენთვის გასაგები კი კი ზუსტად აჰა ხო ზუსტად და ხო ნებისმიერ რაღაცას მე მიაბავ რა შენ თავად გადაწყვეტ ანუ გიადვილებს თამაშის შემქმნელსაც გიადვილებს უკვე ამ რაღაც კონკრეტულ სახის მიცემას რა ანუ მექანიკას კი ახლა მომავალი გეგმები არის რომ უბრალოდ ამ ინდუსტრიაში ვინც არის ჩართული იმათ გააცნოთ თქვენი პროექტი ხო აი ესე კი ხო ეგ არის რა იდეაში რომ თან უფასოდ იმიტომ არის და შემთხვევით არის ყო რა არ მინდოდ რომ არ გვინდოდა რომ რაღაცა კუდები ქონდა მომული ხო ანუ თუნდაც იურიდიული ანუ აბსოლუტურად უფასო და თავისუფალი ნებისმიერი რაღაცა კოპირაითისგან ხო რა ფასი ასე ვთქვა თვითონ შეექმნება მერე საბოლოო ჯამში ხო ზუსტად ხო და ჩვენ თავადაც არ დავიტოვეთ რაღაც რაოდენობა და ზუსტად იგივე პირობებში აღმოჩნდით როგორც სხვა მომხარებლები უბრალოდ ჩვენც ასე მინდავთ ანუ ეს ვაცხობთ ჩვენთვის რა და ვერც დაისვამთ ასე ვთქვა ბევჯოკა გამორიცხული ვარიანტია რო იცოდეთ მოგდა მიცენებდი შეარჩარტული და ზოგადადაც რო იცოდეთ ხო იმაში არ გვიდევს ჯოკერს არ მომავალთ ესე კი ბატონო ხო და ხო რა ვიცი რაღაც მაგ შემთხვევაში აქვს შანსი რომ ესეთი public საზოგადო მოხმარების ეკოსისტემა გახდეს რა და რა ვიცი მედია რომ აიტაცებენ სხვებს და რა ვიცი ნახოთ ერთ არაფინანსურ რჩევას გეტყვით ეხლა სანამ ამ პროექტმა საქართველოს საზღვრები დატოვა კიდევ არაფინანსურად გაგხდეთ რომ მინიმუმ გადახედოთ მაინც და მე გადაცემი შემდგომ არაფინანსურად ამ არაფინანსური რჩევის ფარგლებში ამ პროექტს რა თქმა უნდა გადავხედოთ. ფინალობა. კი ბატონო. მოკლედ კიდევ რამე თუ ასე შეჯამების სახით და მე ნელ-ნელა ბოლოსკენას წავიდე. კი ბატონო, ხო. აა პრინციპში თამაში ალბათ ეგა საიტზე ალბათ დავლინკავ შემდეგ სამე კომენტარებში ან აღწერაში საიტსაც და იქ უკეთესად გაეცნობიან, მაგრამ ნუ რაღაცნაირად NFT-ზე მინდა რა ალბათ ისე ორი სიტყვა, ცოტა ზოგჯერ იმ რელიგიური ფანატიკოსებით გამომდის, თუ დავდივარ ხოლმე და ყოველას ჭეშმარიტ NFT-ზე ვესაუბრები, რა, მაგრამ მართლა მგონია რომ ძალიან ძალიან დიდი რაღაცა არის რა და საკმარისი სიყურადღება არ ეთმობა და არასწორი აღქმა არის რა, ცოტა იმაზე ბევრად მოგლეთ, ბევრად ნაკლებ რაღაცა უყურებენ ვიდრე არის რა და სიტყვაზე არტისტების კუთხით რომ შევხედოთ რა, იმდრო გარდა მაგისა, ანუ ერთ სიტყვით მარტივად NFT არის საჯარო რეესტრის რა ფუნქციაც აქვს პირობითად საქართველოს, ხო, ანუ მე თუ სახლის გაყიდვა მინდა, იქ არის რაღაც დიდი დავთარი სია სადაც წერია რომ თქვა ლევანს ეკუთვნის სახლი და შემდეგ ნიკას გადასცა, ხო? აი ეგეთი საჯარო რეესტრის ესეთი სია არის ოღონდ ეს პლანეტის მასშტაბით და ესეთი გაუყალბებელი და ყველასთვის ხელმისაწვდომი რა, ანუ ყველა ხედავს და ვერავინ ვერ მოიპარავს, გადააკეთებს, გააყალბებს რა და შესაბამისად პირობითად რისაშუალებას იძლევა ხო, რომ თუ არტისტი ვიყავი, ხატვარი სულაც რომ რემბრანდტი ყოფილიყავი ხო, ნახაც თუ შევქნიე ჩემს შედევრს, შემიძლია ერთხელ მხოლოდ ერთხელ გავყიდო და ერთხელ ვის არ ანუ ერთხელ მივიღო სარგებელი ხო და სხვა შემთხვევაში უნდა ნათესავებს გადავწიანოთ საგვარეულოში დარჩეს და შემდეგ 200-300 წელი და რაღაცა ბოროტმა იყიდა დაუშვა და რაღაცა შეიძინა მთელი კოლექცია და შეინახას ან რაღაც ასწაული კი ბატონო რა და ხო და ან მე რომელიღაცა ლოთი ნათესავი გამოერთვა და ის გაუყიდი და ყველაფერს ამარა ამ შემთხვევაში რასაც NFT იძლევა საშუალებას ანუ ზუსტად იმიტომ რაღაცა სტატიკურად არ ყიდი ერთხელ ხო შემიძლია რომ ჩავდო
გადადო კონტრაქტშივე იმ თავითვე, რომ ყოველი გადაყიდვიდან 10% პირობითად ერგება არტისტს. და შესაბამისად ამ შემთხვევაში შეიძლება რომ პირველად სულაც უფასოდ მივცე რაღაცას ან 1 დოლარად გადავცე, ოღონდ ისეთ ადამიანს, რომელიც შემდეგ ანუ ბევრ ხელს გამოიწვის, ასე ვთქვათ რა და საუკან უსასრულო დროში ყოველ გადაყიდვიდან მიიღებს სარგებელს რა. Да, ეს ბევრად უფრო საინტერესო მოდელი არის, ვიდრე თქვათ ხო, ვიდრე ერთჯერად რაღაცა გაყიდვის. კი ბატონო. რჩება ყველაფერი და ასე ვთქვათ, იქ რაღაცა სახელით, ო, ამან აკაინა ხატი დახატა და აქ პირიქით რო ყიდულობ, ასე ვთქვათ, შენი დაფასება და პატივისცემა თუნდაც ხო, რატო არა იქ ერთჯერად დათავდებოდა სიტყვაზე კიდევ ვინმეს თუ აინტერესებს, ბუნებრივია რომ შენ როგორც არტისტმა და შემოქმედმა რაღაცის ხეირი მიიღო, ხო, უფრო მარტივი გზასაც ვერ დავარქვე. უფრო ბუნებრივი გზა არის რა ურთიერთობის შენს აუდიტორიასთან. და უშოთ და ვინ არის და უბრალოდ აი იმდენად მოგწონდეს რაღაც და იმას ხო. ანუ გარდა იმისა რომ ხდები რომ პირდაპირ უშუალოდ იმ ადამიანს ურიცხავ ამ თანხას, იმიტომ რომ არანაირი შუამავალი აღარ შევა და სიტყვაზე მუსიკოსებისთვისაც აღარ ჭირდებათ ფიქრი, ვთქვათ, აგენტზე, record label-ზე, ანუ უბრალოდ შეიძლება რომ ეს თავის MP3 ფაილი დამინდოს როგორც NFT-დან, ნებისმიერ ის შეიძლება მე აქ ვიყო მუსიკოსი და სადღაც უერტორიკოში, რომელიღაცა ბარში თუ დაიკრება ჩემი მუსიკა, სანამ ის მუსიკა დამთავრდება, უკვე ის რაღაცა პროცენტები, ეს რაღაცა ცენტები ჩემთან უკვე ჩარიცხული იქნება და არც კი მიწევს, არც შეიძლება არც კი ვიცოდე როგორ მუშაობს ეს და არც არის საჭირო თავისით გვარდება რაღაცნაირად რა და ხო, მოგლეთ მეტი ყურადღება დაუთმეთ დიდი თხოვნა იქნება. პროექტია და ეხლაც გამოყენებაც გვაქვს მოგლეთ და აუცი. თავაზობთ ასე ვთქვათ საინტერესო პროექტს და დიდი მადლობა ლევანს პირიქით რომ ჩვენს გადაცემაში ასე ვთქვათ რაღაცა ესე გავიგეთ ამ პროექტის შესახებ. ვინც არ ხართ აჟიტირებული დაწერეთ კომენტარებში და უფრო დეტალურადაც გავივლი მოკლედ რატო ესე ასე ვთქვათ სახე გაგოდრული რატო ზივარ ამ პროექტთან დაკავშირებით. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და შეგახსენებთ მოკლედ რამოდენიმე სიახლეს ერთი არ დაგავიწყდეთ ჩვენი ბიტკეთი ჩვენი ასე ვთქვათ უცხოური პარტნიორი რომელიც ფიუჩერში ვაჭრობას გთავაზობთ და კოფი ტრეიდინგის ფუნქცია რაზეც ასე ვთქვათ ნიშკა რამოდენიმე გადაცემის წინ ისაუბრათ შეგიძლიათ YouTube-ისეც ნახოთ და ასევე Discord-ში დასვათ შეკითხვები და რაც თავარი ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორი ჩვენი კრიპტალი მარტივი სწრაფი და უსაფრთხო ასე ვთქვათ საშუალება აქ შეგიძლიათ ლარში შეიძინოთ თქვენთვის სასურველი კრიპტო მოკლედ ემატება 1000 კრიპტოები ორ კვირაში ერთხელ სტატისტიკურად ესე არის ასევე ძალიან ინტერაქტიულებიც არის მოკლედ ჯგუფში შეგიძლიათ დაუსვათ კითხვები შესთავაზოთ რაღაცა კოინები ურჩიოთ და ჩვენ კი მოკლედ ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.